გამარჯობა, თამდე შეკალთი ხოლდი ისარან კარგი ანტივირუსი რომ ესე ბანდა. ნუ ის გამოწეს რომ შეგიძლიათ ჩემი ბორდიდან შეგიძლიათ სრულიად შეხვიდეთ და დაჭი გამოწერეს სიახლეთან შეგიძლიათ დაიწყება მისი გამოწერა. ნუ ამ შემთხვევაში მე მაქვს გამოწერილი და გარდა და კად მოიწე და ვისოთ მის იზოლაციას. სულეს ინსტალოვის შემდეგ გავიჩოთ ადგილსაც რომ დავაინსტალიროთ. ვიჩოთ ენაც იყოს რუსული და იყოს CD-ში პროგრამ ფაილში და ფაილ banda security-ში. შემდეგ დაძალიან და ვლოდებით ინსტალაციას. Ჩვენ შეგვიძლია შევყვანოთ მერი და პაროლი. და დავაჭერ ისტორიით. ჩაი თუ როგორ ხედავთ ეს ანტივირუსი საკმაოდ ლამაზ დიზაინი აქვს როგორ ხედავთ. სკანირება შეიძლება შეგვიძლია აიქიდან და ეცება კომპიუტერის სკანირება. ასევე ნუ სიმპლად რო გითხრათ, ნუ ეს ამ ანტივირუსს პირველად ვიყენებ, საერთოდ არ ვამეყენები არ არასდროს და ასე რომ არ ვიცი მისი ფუნქციები. Ну, расставария გვაქვს ეს სკანირება და შეგვიძლია დავასკენოთ იმის მეერ რა და დაიწყება. მის სკანირება. მოკლედ ვიდომ დასრულებულია. იმერო ყურებისათვის სხვა სხვა ფუნქციებს თქვენ თვითონ გაიცნობით და ინფრასტრუქტურა გვქონდეთ ამანტიოს. ხოლო ვიდომ დასრულებულია, იმერო ყურებისათვის გამოიწერეთ ჩემი არხი, ასევე ინფრასტრუქტურა ჩვენ ბორდზე და ეს რუსეთის Facebook-ის გვერდზე.